ესე იგი, წლის ბოლოს ვახდენთ საეჭვო დებიტორების რეზერვის შექმნას. მე ახლა თავაზობთ, გავიაროთ ჩვენ ეს გზა, როგორ ხდება ბუღალტრული გატარებები დებიტორების შესახებ საეჭვო რეზერვის შექმნის, მერე დებიტორის ჩამოწერის, თქვათ დებიტორის აღდგენის თუ ასეთი მოხდა და ყველა ეს შეკითხვა იყო აქ დასმული, აი როგორ ხდება მთლიანად აი ეს პროცედურები ბუღალტრულად როგორ აისახება. თუმცა მეთოდებზე გვაქვს მერე სასაუბრო, როგორ უნდა მოვახდინოთ თვითონ აი ამ ინფორმაციის გათვლა და ასახვა. საეჭვო დებიტორული დავალიანების შეფასება, როგორც თქვით, ხდება წლის ბოლოს და შესწორება აისახება შემოსავლის შესწორება და ხარჯის ასახვა. ესე იგი, შემოსავალს ვასწორებთ 5460 ანგარიშით, დებიტორს ვასწორებთ 1415 ანგარიშით. ჩვენ ახლა თანდათანობით მივაქციოთ ყურადღება, როგორ ხდება რეზერვის შექმნა. ანუ სუფთად ბუღალტრული ასახვაზე ვსაუბრობთ ახლა. საეჭვო დებიტორების რეზერვის შექმნა. ხდება ასეთი გატარებით. დებეტი 7460, ანუ ამით ვასწორებთ შემოსავალს, ხარჯად ვაღიარებთ და კრედიტი 1415. ამით ვასწორებთ დებიტორს, ანუ აქტივს. დებეტი 7460 ხარჯია და დებეტით იზრდება, რომელიც რა თქმა უნდა შემოსავალს აკლდება. და კრედიტი 1415 კონტრალური ანგარიშია, აქტივებში 1410-ის კონტრალური ანგარიში კრედიტშია და 1410 დებეტშია, ამცირებს მას. ანუ ამით საეჭვო თუ კი მივიჩნიეთ, რომ დებიტორი საეჭვო წლის ბოლოს ვახდენთ მის შესწორებას. აი ეს რეზერვი, რომელსაც ჩვენ წლის ბოლოს ვქნით, სინამდვილეში წარმოადგენს მომავალი წლისთვის რეზერვს. აი ამ საეჭვო დებიტორებიდან რომელიმე ან რაიმე თანხა რომ გახდეს ჩამოსაწერი, აი ამის რეზერვია, რეზერვი თვითონ მომარაგებულია ამისთვის ეს ინფორმაცია, ეს თანხა. და აი ამ რეზერვის გამოყენება ხდება მომდევნო საანგარიშგებო პერიოდში. თუმცა როგორ ხდება? თუ კი დებიტორი მართლა უიმედო გახდება, ის უნდა ჩამოიწეროს. დებიტორი ასახული გვაქვს 1410 ანგარიშზე და რა თქმა უნდა 1410 ანგარიშზე უნდა ჩამოვწეროთ, ხო? სადაც არის ასახული, იქიდან უნდა ჩამოვწეროთ. აქამდე ჩვენ როცა შევქმნით საეჭვო ვალების რეზერვი, ნახეთ, კრედიტი 1415-ზე დავსვით ეს ინფორმაცია. 1410-ს არ შევხებივართ. ანუ 1410-ზე ისევია ის დებიტორი ასახული, როგორც იყო თავიდან. და თუ კი დებიტორი ჩამოსაწერი ხდება, მაშინ 1410-დან უნდა ჩამოვწეროთ ის. და ჩამოწერა მოხდება ასე. დებეტი 1415, აი ახლა ვიყენებ მე ამ რეზერვს. კრედიტში ხომ აქ 1415-ზე. აი ეს თანხა, რეზერვის თანხა. ვიყენებ ახლა ამას, დებეტი 1415 და კრედიტი 1410. დააკვირდით ახლა ამ გატარებას. რა მოხდა? 1410 და 1415 ერთად იკითხება. მაგალითად, თუ კი მე მაქვს 100.000 ლარის დებიტორი. ის იქნება დებეტში 1410-ზე, ხო? წლის ბოლოს მაქვს 100.000 ლარის დებიტორი. 1410-ია დებეტში, 100.000 ლარი. მაგრამ აქედან 10.000 ლარი მიმაჩნია საეჭვოდ. კრედიტში იქნება 1415-ზე 10.000 ლარი. სუფთა დებიტორი. დებეტი 1410, 100.000, კრედიტი 1415-ზე 10.000. დებეტს კრედიტი გააკლდება და სუფთა დებიტორი იქნება 90.000-ის. აი ეს 90.000 აისახება ბალანსში. მაგრამ რეალურად მე დებიტორი 100.000-ის 1410-ზე მიზის. თუმცა კრედიტში გაკლებული ოღონდ არა 1410-ზე, არამედ 1415-ზე, რომელსაც რეზერვი დავარქვი. აი იქ მაქვს კრედიტში 10.000. ამით შეფასებული მაქვს, შემცირებული მაქვს დებიტორი და ისე მყავს სუფთა დებიტორი ბალანსში შეტანილი და შესაბამისად ხარჯებში უკვე გაშვებული მაქვს ეს. ესე იგი, იმ წელს, როცა შევხვენი რეზერვი, იმ წელს გაუშვი ეს თანხა ხარჯებში და მომავალ წელს, როცა უკვე დებიტორი ჩამოსაწერი ხდება. ნახეთ გატარება.
დებეტი 1415, ანუ გამოვიყენე 1415-ზე დადებული ინფორმაცია, იქეთ კრედიტში რომ იყო, ახლა დებეტში ჩავწერე. და კრედიტი 1410. შიგ გადაბრუნდა ეს ინფორმაცია და ახლა მოდი გამოვიყენოთ იქედან ეს 10000. ჩამოსაწერი გახდა დებიტორი. 1410-ზე მქონდა 100000, 1415-ზე მქონდა 10000. ჩამოვწერე დებიტორი. გატარება არის ასეთი. 1415 კრედიტში ხომ არის? დებეტიო 1415-იო. 10000 მქონდა იქ და თქვათ 10000-ივე ჩამოვწერე. 10000 დებეტში, ესე იგი 1415-ზე აღარაფერი აღარ დამჩა და კრედიტი 1410. 1410-ზე 100000 მაქვს. კრედიტში რომ ჩავწერ 10, იქნება 90. რა დამჩა საბოლოო შედეგში? 1410-ზე 100 დებეტში და 10 კრედიტში დამჩა 90. 1415-ზე 10 მქონდა კრედიტში და 10 ჩავწერე დებეტში და 0. ახლა წამიკითხეთ 1410 და 15 ერთად. 1410-ზე 90 მაქვს, 1415-ზე 0 მაქვს, ესე იგი აბსოლუტურად არაფერი არ შეცვლილა. 1410 გაკლებული 1415 90 იყო მანამდეც, ეს შევიტანეთ ბალანსში. ახლა ჩამოწერის დროსაც 1410 გაკლებული 1415 ისე 90-ია. აქ რაიმე შედეგი გვიჩანს ამ გატარებაში ხარჯი ან შემოსავალი რაიმე წერია? 1415 დებეტში და 1410 კრედიტში. ანუ აქ შემოსავალი და ხარჯი არაფერი არ ფიქსირდება. ესე იგი, უიმედო დებიტორის ჩამოწერა აბსოლუტურად არაფერს არ ცვლის ფინანსურ აღრიცხვაში. ფინანსურ აღრიცხვაში ყველაფერი ისევე რჩება, როგორც იყო ბალანსში. მისი ჩამოწერით არაფერი არ იცვლება და ზუსტად ეს იყო მიზანი. არაფერი არ უნდა შეცვლილიყო მომდევნო წელს. თუ რამე იყო შესაძლებელი, უნდა შეცვლილიყო იმ წელს, როცა საეჭვო გახდა ეს დებიტორი. კიდევ ერთხელ გაგიმეორებ, ეს იყო შესაბამისობის კონცეფცია. ის მოსალოდნელი ხარჯი, რომელიც შეიძლება მოყოლოდა ესეთ უიმედო დებიტორს, ის არ უნდა გადასულიყო მომდევნო წელს და იმავე წელს, როცა მივიღეთ ეს ინფორმაცია, იმავე წელს უნდა ასახულიყო ეს ხარჯი და იმავე წელს უნდა შესწორებულიყო დებიტორი. რეალურად იმავე წელს შესწორდა ყველაფერი, იმიტომ რომ დებიტორი 90000 ლარი მქონდა შეტანილი და შემოსავალიც გასწორებული იყო. მომდევნო წელს მხოლოდ შიგა ანგარიშები, კონტროლური ანგარიშის და ძირითადი ანგარიშის შიგნით მოხდა ოპერაციის გადანაცვლება. ანუ ჩემი ინფორმაცია, რომელიც მე შენახული მქონდა 1410-ზე, საბოლოოდ ამოვიდა იქედან დებიტორი, საბოლოოდ ჩამოიწერა, მაგრამ მისთვის რეზერვი უკვე შექმნილი მქონდა 1415-ზე და იმ რეზერვის ხარჯზე ჩამოიწერა. ანუ საბოლოო შედეგი დებიტორის არ შეცვლილა, 90 იყო. მანამდეც ეს დებიტორი და 90-ია ეხლაც. სინამდვილეში ანალიზურად მე დებიტორი შენახული მქონდა 1410 ანგარიშზე, მე ინფორმაცია მქონდა შენახული და ვცდილობდი ამომიღო ამ დებიტორიდან ეს თანხა. ეხლა რა თქმა უნდა უფრო მძაფრდება ის შეკითხვა, მართლა რომ მოიტანოს ამ დებიტორმა ფული, მაშინ როგორ უნდა ავსახოთო? თუ კი დებიტორი ჩვეულებრივად იმ პირობებში მოიტანს, როცა ის საეჭვოა, არაფერიც არ ხდება, ჩვეულებრივი გატარება ხდება. დებეტი სადაც მოიტანს ფულს, დებეტი 1110 ან 1210. ფული სადაც შემოიტანა და კრედიტი 1410. 1410-ზე ხომ მყავს მე ეს დებიტორი? კრედიტი 1410. არაფერი არ ხდება, ამ დროს ჩვეულებრივად მივიღებთ ამ ფულს. მაგრამ თუ კი ფული შემოიტანა ჩამოწერილმა დებიტორმა, რომელიც უკვე აღარ ამყავს 1410-ზე. ანუ უკვე უიმედოა, საეჭვომ კი არა, უიმედო მოიტანა, უიმედოა ეს დებიტორი, რომელიც უკვე ჩამოვწერე აი ამ გატარებით. დებეტი 1415, კრედიტი 1410. ანუ 1410-დან უკვე ამოღებული მაქვს. ამის შემდეგ თუ მოხდა ისე, რომ ჩამოწერილმა დებიტორმა მოიტანა ფული, მაშინ უპირველეს ყოვლისა უნდა მოვახდინოთ დებიტორის აღდგენა. აღდგენა. სად მყავდა დებიტორი? 1410-ზე მყავდა დებეტში. და აი ამ ჩამოწერის ოპერაციით კრედიტი 1410-ო ჩამოვწერე იქედან. მისი აღდგენა უნდა მოხდეს აი ამ გატარების შებრუნებულად. როგორც გამოვიდა ეს დებიტორი ჩამოწერის დროს, აი იმ ფორმით უნდა შევიდეს შიგ აღრიცხვაში. როგორ გამოვიდა აღრიცხვიდან? დებეტი 1415, კრედიტი 1410.
ამის შებრუნებული ნაბიჯით შევაში, ანუ ამას გავასწორებ ისევ. ხომ ჩამოვწერე, გავასწორებ ამას და ჩამოწერა იქნება. ნახეთ, შებრუნდება ეს. დებეტი 1410, კრედიტი 1415. ესე იგი, რეზერვი ამისთვის გამოვიყენე, ჩამოვწერე, მაგრამ უკან ვაბრუნებ იმ რეზერვს და დებიტორს აღვადგენ თავის ადგილზე. აი, როცა უკვე დებიტორი აღდგენილი მაქვს, მე უკვე შემიძლია მივიღო ფული. აი, აქამდე რომ მიმეღო ფული, დებეტი იქნებოდა ფული, მაგრამ კრედიტი რა უნდა ჩამეწერა? დებიტორი აღარ მყავდა უკვე. კრედიტი ხელახლა შემოსავალს ხომ ვერ დავაფიქსირებთ, ეს არ იყო მეორე შემოსავალი. ეს იყო ზუსტად იმ დებიტორის მიერ შემოტანილი ფული. ამიტომ ჯერ აღვადგინეთ დებიტორი და ამის შემდეგ შეგვიძლია მივიღოთ ფული. დებიტორული დავალიანების დაფარვა. დებეტი 1210, კრედიტი 1410. დააკვირდით. დებიტორული დავალიანების დაფარვა. ყველა ვარიანტში ასე გატარდება. გინდა ჩვეულებრივ ვადაში გადამიხადოს, გინდა საეჭო რომ არის მაშინ გადამიხადოს, გინდა უკვე ჩამოწერილი დებიტორი რომ არის მერე გადამიხადოს. დებიტორის გადახდა ყოველთვის ასე იქნება. დებეტი 1210, კრედიტი 1410. ეს შემოსავალი თავის დროზე აღიარდა, როცა ჩვენ წინა პერიოდში ვაღიარეთ მისგან შემოსავალი. თუმცა მერე, რა თქმა უნდა, მერე ჩვენ საეჭო ვალების რეზერვისთვის ის ხარჯად ვაღიარეთ. ახლა რაც გავაკეთეთ ჩვენ, ეს იყო საეჭო ვალი რეზერვი დავაბრუნეთ უკან. ანუ თქვენ ამბობთ, რომ მე ამ დროს სინამდვილეში მივიღე ერთგვარად შემოსავალი, იმიტომ რომ წინა პერიოდში ხომ ხარჯით გავასწორე ეს. აი ამას კიდე აქვს მე ახლა გაგრძელება იქეთ და როგორ ვადგენ ჩვენ ამ რეზერვს, ამაზე გვაქვს სასაუბრო. ოღონდ უპირველეს ყოვლისა აი ეს გავარკვიოთ ბოლომდე. როგორ ხდება მთელი ციკლის გავლა? თავიდან რეზერვის შექმნა ხდება დებეტი 7460, ანუ ვატარებთ ხარჯში, ამით ასე ვთქვათ ვასწორებთ იმ შემოსავალს, რომელიც დავაფიქსირეთ დებიტორთან ერთად, მაგრამ საეჭო გახდა. და ამიტომ სულით ვასწორებთ მას და ვასწორებთ ხარჯით, შემოსავალს ვასწორებთ ხარჯით და კრედიტი 1415, ამით ვასწორებთ დებიტორს. მაგრამ სინამდვილეში დებიტორს ვტოვებთ 1410 აღრიცხვაში. ოღონდ მის შეცვლას, შესწორებას, გაკლებას ვახდენთ კონტროლური ანგარიშით 1415. უიმედო დებიტორის ჩამოწერა არის ზუსტად დებიტორის სიიდან ამოღება და კონტროლური ანგარიშის სიიდან ამოღება, ანუ 1415-ის დებეტი და კრედიტი 1410 და ამით არაფერი არ იცვლება შედეგში. არც დებიტორის საერთო თანხა არ იცვლება და არც შემოსავალიან ხარჯი არ იცვლება. ჩამოწერილი დებიტორის აღდგენა, აი ამ ჩამოწერის საპირისპირო, ანუ შევაბრუნებთ იმ ოპერაციას უკან. ეს რა თქმა უნდა ხშირად არ მოხდება, ძალიან იშვიათი შემთხვევა შეიძლება იყოს. იცით რა არის? როცა უკვე დებიტორი ჩამოწერამდე მიდის, აქ ძალიან ბევრი მომენტია. პირდაპირ არაფერ ჩამოწერ დებიტორს, ხომ იქ საბოლოოდ გადაწურულია უკვე წყალი, ფაქტიურად არაფერის რეზერვი აღარ არის მისი შემოსვლის და ამიტომ ხდება ჩამოწერა. ეს უიშვიათესი შემთხვევებია, მაგრამ შეიძლება ასეთი რამ მოხდეს. ვთქვათ, გადარჩა ის კომპანია და წამოიწია, ასე ვთქვათ, მისმა ფინანსურმა შედეგმა და ისევ მოუნდა შენთან თანამშრომლობის გაგრძელება და რა თქმა უნდა, თუ წინა ვალი არ დაფარა, ის შემდგომ ურთიერთობას ვერ გააგრძელებს და ასეთ დროს შეიძლება მოხდეს, რომ ჩამოწერილი დებიტორი გიხდის ფულს. და ამ დროს ხდება ამის შებრუნება, დებეტი 1410 და კრედიტი 1415, ამ ორ გატარებას ერთმანეთს ვდავადებ, არაფერი არ გამომდის, ხო გატარებული? ნახეთ? აი ეს ორი გატარება ერთმანეთს ფარავს. რაც იყო თავიდან ის გადავაბრუნე და დავწერე ისევ, ანუ გავასწორე ის რაც დავწერე. სინამდვილეში რა ხდება, ეს რეზერვი რჩება ასე შექმნილი. და ბოლოს დებიტორისგან მიღება ფულის აისახება დებეტი 1210, კრედიტი 1410. ეს ყველა ვარიანტში ასე აისახება, თუ გინდათ უპრობლემო დებიტორმა გადამიხადოს, მაინც ასე იქნება დებეტი 1210, კრედიტი 1410. თუნდაც საეჭო დებიტორმა გადამიხადოს, მაინც ასე იქნება დებეტი 1210, კრედიტი 1410 და როცა ჩამოწერილი დებიტორი მიხდის, ისიც ასე გადაიხდება. ანუ დებიტორის დაფარვა ყოველთვის მოხდება 1410-ის კრედიტში. ახლა აქ ერთი მომენტია კიდე. თუ კი ჩამოწერილი დებიტორი მე მიხდის თანხას, ოღონდ არასრულად ნაწილს. შეიძლება მე ვთქვათ, ან ნაწილ, ან რაღაც ნაწილი გადამიხადოს მისი. ასეთ შემთხვევაში
აღდგენა მოხდება, აი ეს ჩამოწერილი დებიტორის აღდგენა მოხდება მხოლოდ იმ თანხის ფარგლებში, რამდენსაც გვიხდის. ანუ სრულად არ მოხდება. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში რწმუნება არის დაბალი, იმიტომ რომ ეს ის დებიტორია, რომ უნდა ჩამოწერამდე მიმიყვანა და იმან რამდენიც არ უნდა შემპირდეს, რომ მე ყველას გადაგიხდიო, ვიდრე არ გადამიხდის, უკვე რწმუნება დაბალია და ამიტომ მისი აქტივობის ხარისხიც დაბალია და არ აღვადგენ მე მას სრულად. რამდენსაც გადამიხდის, იმდენის აღდგენა ხდება. თუ შემდგომში კიდე გადაიხდის, მისი აღდგენაც მოხდება. ანუ აქ მიღებული წესი პრაქტიკა გახლავთ ის, რომ გადახდა როცა ხდება დებიტორისა, აღდგენა ხდება ამ გადახდის ფარგლებში. დაუშვათ 10,000-იან დებიტორი ჩამოვწერეთ და მე შემოაქვს ფული 7,000 და მეუბნება დანარჩენ 3,000-საც გადაგიხდი მალე. დებიტორს აღვადგენ არა 10,000-ით, არამედ 7,000-ით. და მივიღებ ამ 7,000. თუ კი შემდგომში მოხდება დანარჩენი 3,000-ით, მე აღვადგენ მას და მივიღებ შესაბამისად თანხას. აღდგენა და თანხის მიღება მოხდება ამ გატარებებით. ეხლა რაც შეეხება როგორ უნდა მოვახდინოთ დებიტორებთან დაკავშირებით ამ ინფორმაციის დათვლა და გითხარით რომ იმის დათვლა შეიძლება სხვა სპეციალისტები აკეთებენ, ან თქვენ მონაწილეობდეთ ამ პროცესში, მაგრამ აქ არის სხვადასხვა მეთოდია ჩადებული. შეიძლება კომპანია სარგებლობდეს რომელიმე ერთ-ერთი ასეთი მეთოდით. როცა ის ახდენს საეჭვო ვალების რეზერვის შექმნას. ანუ ჩვენ ამ წუთში ვსაუბრობთ ახლა საეჭვო ვალების რეზერვის შექმნის მეთოდებზე. რა მეთოდით შეიძლება შეიქმნას საეჭვო ვალების რეზერვი. ფაქტიურად ეს პროცესი გავიარეთ ბუღალტრულად როგორ ხდება გატარებები. მაგრამ ეხლა ბრუნდებით უკან თვითონ საეჭვო ვალების რეზერვის შექმნის საკითხთან. რომელი ფორმითაც არ უნდა შეიქმნას რეზერვი, გატარებები ასე იქნება. ანუ ეს საკითხი ასე დარჩება. რეზერვის შექმნა იქნება აი ასეთი გატარებით. ჩამოწერა დებიტორისა, გატარებით დებეტი 1415, კრედიტი 1410, აღდგენა შებრუნებული გატარებით და ფულის მიღება ჩვეულებრივად დებეტი 1210, კრედიტი 1410. აი ეს არის გატარებები იმედო და საეჭვო დებიტორებთან დაკავშირებით. მაგრამ ეხლა თვითონ მეთოდები, როგორი მეთოდით შეიძლება შეიქმნას რეზერვი. რეზერვის შექმნის მეთოდები დამოკიდებულია თვითონ კომპანიის პოლიტიკაზე. და საერთოდაც რეზერვის შექმნის მეთოდიც კომპანიის პოლიტიკაზეა დამოკიდებული. სარეზერვო პოლიტიკას იყენებს თუ არ იყენებს. კომპანიას, რომელსაც არ ქონდა კრედიტში გაყიდვები, ის რა თქმა უნდა ამ პოლიტიკას არ იყენებს, ხო? რა სჭირდება იმას რეზერვი? და არც გამოიყენებს ამ პოლიტიკას. შეიძლება მას ქონდა კრედიტში გაყიდვები, მაგრამ არ ქონდა პრობლემები ამ კუთხით. და არ აქვს წინა გამოცდილება. ძალიან ფრთხილი იყო ამ საკითხში. შეიძლება ესეთი ერთჯერადი ძალიან გამართული ხელშეკრულებებით ურთიერთობდა და მსხვილი გარიგებები ჰქონდა და ფაქტიურად არ ქონდა პრობლემები ამაში და წინასწარ ჰქონდა ეს საკითხები გარკვეული და მას არ ქონია პრობლემები დებიტორების ამოღებაში და შეიძლება ამ დროსაც არ გაითვალისწინოს მან რეზერვი. ანუ არ შექმნა საერთოდ ეს. ყველა ვარიანტში ეს მარტო იმ შემთხვევაში იქნება თუ კი საეჭვო დებიტორები და თუ არ არის საეჭვო ან ასეთი პოლიტიკა არ ყოფილა ან ასეთი წარსული არ აქვს, რა თქმა უნდა არ შექმნის ამ რეზერვს. ან საერთოდ არ აქვს კრედიტში გაყიდვები, მას არ სჭირდება რეზერვის შექმნა. მაგრამ თუ კი კომპანიას თავისი წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, მას კრედიტში გაყიდვები აქვს და უხდებოდა წინა პერიოდებში დებიტორების ჩამოწერა, ასეთ შემთხვევაში მან აუცილებლად უნდა შექმნას რეზერვი. აი რეზერვი არის წინ დახედულების კონცეფციის მთავარი გამოხატულება. კიდევ ერთხელ გიმეორებ. შესაბამისობაში მაშინ მოვა ჩემი ფინანსური სურათი. იმ წლის ჩვენ ხომ შედეგს ერთი წლისას ვითვლით. წლიური შედეგი გამოიყვანება. მოგება ხო ერთი საანგარიშგებო პერიოდისა, იქ ხო დროებითი ანგარიშები გვაქვს. ერთი საანგარიშგებო პერიოდის მოგებას ვითვლით და ჩვენ ამ შემთხვევაში შესაბამისობის კონცეფციით სარგებლობთ, რომ ყველა პერიოდის შემოსავალი და ხარჯი უნდა ეკუთვნოდეს იმ პერიოდს. აი ეს არის მთავარი მოთხოვნა. თუ ჩვენ სარეზერვო პოლიტიკას გამოვიყენებთ ამ ნაწილში, მაშინ ეს კონცეფცია დაცულია. ანუ შესაბამისობაშია იმ პერიოდის შემოსავლები და ხარჯები. ამიტომ წინასწარ ვითვალისწინებ ამას, რომ ამ წელში რომ ვაჩვენე ეს შემოსავალი, თუ კი იქედან საეჭვოა, მაშინ უნდა გავასწორო ეს შემოსავალი ხარჯით. აი ეს არის შესაბამისობის კონცეფციის მოთხოვნა.
და რა თქმა უნდა ასეთ პოლიტიკას ავირჩევ მე მაშინ. ბევრია კომპანიები დღეს ჩვენთანაც პრაქტიკაში, რომელიც ირჩევს ასეთ პოლიტიკას. ზოგიერთ კომპანიას ამ პოლიტიკის არჩევის უფლებაც არ აქვს, ევალება კანონმდებლობით. მაგალითად საფინანსო სექტორი, ბანკები, საფინანსო ინსტიტუტები, სადაზღვევო კომპანიები. კანონმდებლობით არის განსაზღვრული, რომ აუცილებლად უნდა ქონდეთ ასეთ რეზერვები. მას კიდეც რომ არ უნდათ თავისი პოლიტიკით ამის შექმნა, კანონი ავალდებულებს, რომ შეიქმნას ასეთი რეზერვი. რატო? ძალიან გამჭვირვალე უნდა იყოს მათი ფინანსური ინფორმაცია და ძალიან სანდო მათი აქტივები და მოგება. აი ეს არის ზუსტად კანონი ყოველთვის მესამე მხარეს იცავს, ვისაც ავალებს იმას კი არა, ვისაც მესამე მხარეს, ამ შემთხვევაში მომხმარებელს იცავს. ამ შემთხვევაში მათ კრედიტორებს და დებიტორებს იცავს. როცა ავალდებულებს ამას, მე სხვა დებიტორები მყავს ხედელობაში. როცა ავალდებულებს ამას, რომ მან უნდა შექმნას რეზერვი, სანდოა მათი ინფორმაცია და უფრო მეტად გამჭვირვალეა და აქედან გამომდინარე რეზერვების შექმნა ევალებათ ბანკებს, საფინანსო ინსტიტუტებს, სადაზღვევო კომპანიებს და ასე შემდეგ. და დანარჩენ მსხვილ კომპანიებს, რომლებიც ახდენენ კრედიტში გაყიდვებს, მასიურად ახდენენ და ამისი პოლიტიკები აქვს ჩამოყალიბებული, ისინი თვითონ სარგებლობენ თავიანთი გადაწყვეტილებით აი ამ რეზერვის შექმნისთვის. თქვენ თუ მოხდებით ასეთ კომპანიაში, სადაც იქნება ეს პოლიტიკა, რა თქმა უნდა, ღრმად უნდა ჩაიხედოთ იქ, რამდენად სწორად არის ეს მეთოდი შერჩეული და რამდენად აი დაკვირვების საშუალებას რა იძლევა, იცით, აღრიცხვა არის ამის ყველაზე დიდი კარგი საშუალება, როცა შენ აღრიცხვით დებ ინფორმაციას და ეს ინფორმაცია თუ კი შესაბამისობაშია იმასთან, რაც დაიგეგმა, მაშინ სწორად ყოფილა დაგეგმილი. და თუ კი ეს ინფორმაცია ძალიან განსხვავდება იმ დაგეგმილი ინფორმაციისგან, მაშინ აუცილებლად უნდა იხელმძღვანელონ აი აღრიცხვის შედეგები. ანუ რას აკეთებს აღრიცხვა? მენეჯმენტი გეგმავს თავიდან რაღაცებს, მიდის პროცესები, საქმიანობები, აღრიცხვა აფიქსირებს ამ ინფორმაციას, რა მოხდა. და ეს არის შემდეგი სურათი იმისა, რომ რა მოხდა, როგორი შედეგი მივიღეთ და ამის მიხედვით მე ხელახლა გეგმავს ისევ მენეჯმენტი. აი ამ ნაწილში ზუსტად ეს არის. საიდან უნდა მოვიტანო ინფორმაცია, რამდენი ვერ გადამიხდის? ვიზე უნდა შევიტანო ეჭვი? აი ამაში ძალიან მეხმარება ჩემი წინა აღრიცხვები. ანუ მენეჯმენტი გეგმავს ხო ამას რამდენი შექმნას და ეს ხო ფაქტი არ არის. ჩვენ ასე ვამბობდით თავიდან თუ გახსოვთ, რომ ბუღალტრული აღრიცხვა მოხდენილი ფაქტების დაფიქსირება არისო. მაგრამ არა ყოველთვის, აი მაშინ რო ვთქვით ისე არა ყოველთვის, სხვათა შორის ვთქვით და არც მეაქცია ყურადღება, ალბათ, მაგრამ ეხლა ფაქტის წინაშე ვდგებათ ჩვენ. ეს ფაქტი არ მომხდარა. ანუ ჩვენ ჯერ არანაირ დებიტორი უიმედოდ არ მიგვიჩნევიათ, არაფერი არ ჩამოგვიწერია. წინასწარ ვახდენთ ამის რეზერვის შექმნას და ვატარებთ როგორც სამეურნეო ოპერაცია. მაგრამ რის საფუძველზე გავატაროთ ეს? ეს უნდა გავატაროთ იმ გათვლების საფუძველზე, რომელიც უნდა იყოს დოკუმენტირებული, შესაბამისმა განყოფილებამ უნდა შექმნას დოკუმენტი, რამდენი მიაჩნია საეჭვოდ. აი ეს დოკუმენტი უნდა დაიწეროს, გადმოეცეს ბუღალტერიას და ბუღალტერი აღრიცხავს ამას. აი ამ გატარებებით აღრიცხავს მერე ბუღალტერი. მაგრამ რას ეფუძნება ის გათვლები, რომელ მეთოდებს შეიძლება დაეფუძნოს? ამაზე გვაქვს ახლა საუბარი. ეს საკითხი სუფთა ბუღალტრული საკითხი არ არის. ეს საკითხი არის მენეჯერული საკითხი. ანუ საკრედიტო პოლიტიკასთან დაკავშირებული საკითხი, მაგრამ უკავშირდება ბუღალტრულ აღრიცხვას და ამიტომ ვიხილავთ ამ საკითხს. საეჭვო დებიტორების გათვლის ორი მეთოდი არსებობს პრაქტიკაში. ანალიზის საფუძველზე. ანუ დებიტორების ანალიზის საფუძველზე. სიძველის მიხედვით დაჯგუფებული დებიტორულ დავალიანებათა პროცენტულად გათვლის მეთოდი. და რეალიზაციის მოცულობიდან პროცენტულად გათვლის მეთოდი. ეს არის დამოკიდებული თვითონ საწარმოზე. როგორი გაყიდვები აქვს მას? თუ მას ყავს იდენტიფიცირებული დებიტორები, რომლებიც სიობრივად ბევრი არ არის და თითოეული დებიტორის შესახებ მას აქვს ამომწურავი ინფორმაციები, მან შეუძლია ინდივიდუალურადაც კი შეაფასოს თითოეული დებიტორი, რომელი ხდება საეჭვო. და კონკრეტულად იმ საეჭვო დებიტორის თანხა აღიაროს როგორც საეჭვო რეზერვი. ჩვენ ხო თანხა გვაინტერესებს, ღირებულება გვაინტერესებს, ბუღალტრულად რამდენი გავატაროთ. მაგრამ საიდან მოვიდეს ეს თანხა, ამაზეა საუბარი, საიდან იქნას გათვლილი. ესე იგი შეიძლება თითოეული დებიტორი გაანალიზოს, შეიძლება 10 დებიტორი ყავს თლათ და აქედან ერთი არის საეჭვო. ამას ახლა რა დათვლა უნდა იმ თანხას, რომელიც არის საეჭვო, იმ თანხას აღიარებს როგორც რეზერვი. მაგრამ როცა ეს დებიტორები ბევრია, შეიძლება გამოიყენოს ასეთი მეთოდი,
ანალიზი დებიტორებისა და დააჯგუფოს დებიტორების სიძველის მიხედვით. ანუ რას ნიშნავს სიძველის მიხედვით? კრედიტში გაყიდვები ხო გარკვეულ ვადაზეა დაფუძნებული. მაგალითად 30-დღიანი საკრედიტო პირობა გვაქვს. და მიცემული გვაქვს რაღაც სტიმულები, თქვათ 10 დღემდე თუ გადამიხდით და ასე შემდეგ. ან საერთოდ არ მაქვს ეს სტიმულები მიცემული. მიუხედავად ამისა, წინა პრაქტიკა მაჩვენებს, რომ ჩემი დებიტორები ყველა 30 დღეს არ იხდის ფულს. ზოგი ადრე იხდის, ზოგი შეიძლება აგვიანებს კიდეც. აქედან გამომდინარე, მე ვაჯგუფებ დებიტორებს, ერთ-ერთი მეთოდია ესეც, ვაჯგუფებ დებიტორებს სიძველის მიხედვით. ანუ მაგალითად 10 დღემდე, 10 დღე რომელიც რამდენს აქვს გასული, რა თანხას. 20 დღე რა თანხას აქვს გასული და 30 დღე რო აქვს გასული, ის უკვე ფაქტიურად ვადაგადაცილებული დებიტორია. თუმცა 30 კი არა, 60 დღე შეიძლება ქონდეს გასული. და საკმაოდ პრობლემატური დებიტორი იყოს უკვე. თუმცა იქედან გამომდინარე, რომ რამდენად უფრო დაძველებულია დებიტორის გადახდის ვადა, აქედან გამომდინარე უფრო მაღალია რისკი გადაუხდელობის, ხო? და თავისთავად აქ უფრო მაღალ პროცენტებს იღებენ. რისკი მაღალია, საეჭვობის ხარისხი მაღალია და პროცენტულად მაღალი მაჩვენებელი აიღება ასეთი გათვლის დროს. ეს ჩვეულებრივად მიღებული პრაქტიკა არის გარეთ პრაქტიკაში და შეიძლება დებიტორები დაჯგუფებული იქნას ასე სიძველის მიხედვით და იქედან ოღონდ საიდან წინა გამოცდილებიდან გამომდინარე. აი რატომ უნდა მოხდეს ბუღალტრულ აღრიცხვაში ანალიზური ჩაწერა ყველაფრის. ეს სურათია, რომ მე მაძლევს საშუალებას წინა პერიოდებს ვაკვირდები და იქედან გამომდინარე რამდენი პროცენტს ვერ ვიღებდი, აი იქედან გამომდინარე ვაღიარებ მე აქეთ რეზერვებს. თორე ახლა აქ თვითონ ინდივიდუალურად შესწავლა ეს საშუალება თუ მაქვს და გარკვეული მაქვს ზუსტად რამდენს ვერ ამოვიღებ, ეს ყველაზე ადვილია და ყველაზე კარგია, მაგრამ როცა ამის საშუალება არ მაქვს, მაშინ წინა გამოცდილებიდან გამომდინარე ვაჯგუფებ დებიტორებს და ანალიზის მეთოდით პროცენტულად ვითვლი იქედან რამდენი შეიძლება იყოს ამოუღებადი. რეალიზაციის მოცულობიდან პროცენტულად გათვლის მეთოდი. აი როცა დიდი რეალიზაციებია და წვრილი დებიტორები. მაშინ დებიტორთა მოცულობა ძალიან დიდი და ფაქტიურად აქ ვერ ახდენ თითოეული დებიტორის ანალიზს. და შეიძლება ჯგუფობრივადაც ვერ გააკეთო ანალიზი სწორად არ იყოს სწორი ეს ანალიზი ასეთ შემთხვევაში ესეც მიღებული პრაქტიკა გახლავთ რეალიზაციიდან წინა პერიოდებში მაგალითად მივაჭრე მილიონი და მილიონიდან 2% დამეკარგა ანუ ვერ ამოვიღე დებიტორიდან იმის წინა და აი ამ ანალიზის საფუძველზე ადგენენ მომდევნო წლისთვის წინასწარ ადგენენ რამდენი შეიძლება იყოს ამოუღებადი ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ვინმე ამას შეგუებულია, რომ და დაგეგმილია, რომ 2% არ უნდა მოიღოს, მაგრამ აი ამას აჩვენებს იმ ცდელობებით, იმ პროგრამებით, იმ მეთოდებით, რომელსაც ის იყენებს, ამდენი მაინც რჩება ამოუღებადი და ზუსტად ეს არის ის რისკი, რომელიც მოყვება დებიტორს და რომელიც გათვლილი უნდა ქონდეს თავში, როცა ის კრედიტში გაყიდებს ყიდის, ეს ხარჯი თავისთავად უნდა ქონდეს მას გათვლილი. არც ის არ დაგავიწყდით ჩვენ ამ საკითხებს ახლა არ ვიხილავთ ეს მენეჯმენტში განიხილება შემდგომში რომ კრედიტში როცა ყიდი ხარჯებიც იზრდება შესაბამისი სპეციალისტები გჭირდება შესაბამისი ამოღების მეთოდების გამოყენება გჭირდება და ამას ყველაფერს ხარჯი მოყვება და ეს ხარჯები ყველაფერი უნდა გადაგიფაროს იმ კრედიტში გაყიდებიდან მიღებულმა სარგებელმა ამიტომ ეს სერიოზულად დასაგეგმია როცა კრედიტში გაყიდებს საკითხებს ის ჩვეულებრივად გათვლა უნდა მოხდეს ანუ საეჭვო რეზერვებიც უიმედო ვალებიც ერთ-ერთი ხარჯია კრედიტში გაყიდების და როგორ დავთვალოთ ეს ხარჯი პოტენციური ხარჯი ამაზეა საუბარი ამ წუთში ესე იგი ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ ორი მეთოდი დებიტორების ანალიზის მეთოდი მაშინ როცა მე შემიძლია დებიტორების შესახებ ინფორმაციები მქონდეს დაწვრილებითი მაგრამ თუ კი ეს დებიტორები ძალიან ბევრია და მასიური გაყიდვები მაქვს და წვრილი დებიტორები ასეთ დროს შეიძლება გამოვიყენოთ ანალიზის მეთოდი უკაცრავად რეალიზაციის პროცენტულად რეალიზაციის მეთოდი რა თქმა უნდა ახლა მე ვიზეც გითხარით მაგალითად საფინანსო ინსტიტუტები თქვათ ავიღოთ ბანკი წარმოიდგინე ხა თქვენ რამდენი დებიტორი ყავს ბანკს და ყოველ დღე ზრდის და სულ მზად არის იმისათვის რომ ეს გაასესხოს თქვათ აი ესა მისი ძირითადი ფუნქცია და ის სულ ამაში მუშაობს ხო სხვადასხვა კრედიტორებიც ბევრი ყავს იმიტომ რომ დეპოზიტებია ანგარიშებზე ფულია და უამრავი დებიტორ კრედიტორია ძირითადად მისი აღრიცხვა აბა ახლა მარაგი და პროდუქციის წარმოება არ აწუხებს იქ ბუღალტერს ხო აქ არის ფულის მოძრაობის აღრიცხვა და დებიტორები კრედიტორებია ძირითადი აღრიცხვის საკითხი რა თქმა უნდა აქ ყველაზე მნიშვნელოვნად არის ეს საკითხები წარმოდგენილი აი ამაზე მუშაობენ მუდმივად
და იქ იყენებენ ძირითადად რეალიზაციის მეთოდებს. ანუ იქ უამრავი ინფორმაცია აქვს წინა პერიოდიდან გამომდინარე და მთელი მისი მეთოდები, პროდუქტების შემუშავების დროს აი ამაზეა აგებული. რამდენად ასე ვთქვათ, სარგებლიანი პროდუქცია და რამდენად ურისკო პროდუქცია გამოუშვას, ასე ვთქვათ, რაიმე შეთავაზება ბაზარზე. ანუ ისეთი სესხები გასცეს, საიდანაც ურისკოთ ამოიღებს შედარებით ფულს, მაგრამ ის წინასწარ დარწმუნებულია, რომ აბსოლუტურად ურისკოთ ეს არ მოხდება. აი ზუსტად ამას ითვლის. ესე იგი, ჩვენ ვიხილავთ ორ მეთოდს, ანალიზის მეთოდს და რეალიზაციის მეთოდს. ანალიზის მეთოდი. დაჯგუფებული დებიტორული დავალიანებიდან, ანუ ანალიზის მეთოდით, ხანდაზმულობის მიხედვით, სიძველის მიხედვით ვაჯგუფებთ დებიტორებს. თუმცა არ გამოვრიცხავ, შეიძლება ინდივიდუალურადაც შევაფასოთ დებიტორები. მაშინ არანაირი სხვა მეთოდი არ მინდა, ინდივიდუალურად შევაფასე, რომ ამდენს ვერ ამოვიღებ და ის თანხა, შეფასებული თანხა. და აქ კიდე ანალიზის მეთოდით დაჯგუფებული დებიტორული დავალიანებიდან გარკვეული პროცენტული ოდენობით გაითვლება რეზერვის ანგარიშზე საჭირო ნაშთის ოდენობა. ანუ შეიძლება ვთქვათ, თუ კი 30 დღეზეა გადაშორებული დებიტორი, აქედან ავიღოთ ვთქვათ 5%. წინა გამოცდილებიდან, მეუბნება წინა გამოცდილება, რომ ამ თანხიდან 5%-ს ვერ ვიღებ. შეიძლება 10 დღემდე გადაშორებული დებიტორზე ავიღოთ ვთქვათ 1%. და აი ასეთი მიდგომებით ვითვლით დებიტორების საერთო რეზერვის თანხას. ესე იგი, დაჯგუფებული დებიტორული დავალიანებიდან გარკვეული პროცენტული ოდენობით გაითვლება რეზერვის ანგარიშზე საჭირო თანხის ოდენობა, რომელიც კორექტირდება რეზერვის წინა ნაშთით, რომელიც თუ სადებეტოა, მიემატება, თუ საკრედიტოა, გამოაკლდება მას. კიდე მინდა გაგახსენოთ, რაზე ვისაუბრეთ აქამდე. არა, ესეც მაქვს გეგმაში, აუცილებლად ესეც უნდა აგიხსნათ. ოღონდ, აქამდე რაზეც ვისაუბრეთ, ფაქტიურად ჩვენ ერთი ხაზი გავიარეთ ბოლომდე. ოღონდ მოbrundით ეხლა და თვითონ მეთოდში შიგნით ღრმავდებით. ანუ საიდან მოვიტანოთ ციფრი? რა ციფრი უნდა იყოს ის, რომელიც უნდა გავატარო? ამ ციფრის გათვლის მეთოდზე ვლაპარაკობ. ანუ თემას როცა ვიხილავ, თქვენი აზროვნება, აი მინდა სწორად გაყვეს, ხაზი სწორად გაყვეს. ხაზი გავიტანეთ ბოლომდე. გავყიდე კრედიტში ვაღიარე დებიტორი. გავიგეთ ხო ეს? დებიტორი ვაღიარე, შემოსავალი ვაღიარე. მერე აი ის დებიტორი გადამიხდის ფულს. დებიტორი ჩამოვწერე, დამრჩა ფული და დამრჩა შემოსავალი. შემოსავალი ბოლოში მივიტანე კაპიტალში. ჩავდე იქ მოგების სახით. მოგებაში ხო ხარჯები გააკრდება და ჩაიდება მოგების სახით. დებიტორი, რომელიც ჩვეულებრივად სანდოა, ფინანსურ ანგარიშგებაში აქტივებში ავსახე. მერე მომდევნო წელს თუ გადამიხდი, ჩვეულებრივად მივიღებ ფულს. ანუ ეს პროცესი მუდმივად ასე მიდის, მეტი არაფერი არ ხდება. იშვიათი და გამონაკლისის შემთხვევებია, როცა მე დებიტორები შეიძლება მყავდეს საეჭო. აი იშვიათ და გამონაკლის შემთხვევებზე საუბრობთ ეხლა ჩვენ, მე მაგ კრედიტში გაყიდვები და შეიძლება მქონდეს ასეთი წარსული ჩემი გამოცდილება, რომ დებიტორები საეჭო ხდებიან, ან გარკვეულ რაოდენობას კრედიტში გაყიდვებიდან ვერ ვიღებ. თუ კი დებიტორი საეჭო ხდება და მე ასეთი გამოცდილება მაქვს, მაშინ წინასწარ სანამ უიმედო გახდება და ჩამოსაწერი, მანამ ვქმნი რეზერვს წლის ბოლოს. ესე იგი წლის ბოლოს დებიტორები რომ უნდა შევიტანო ბალანსში და შემოსავალი რომ უნდა შევიტანო მოგებაში, აი ამ ორ რაღაცას ვაკორექტირებ. ვასწორებ. დებიტორს ვასწორებ 1415 ანგარიშით, კონტროლური ანგარიშით, შემოსავალს ვასწორებ 7460 ანგარიშით. ანუ ხარჯის ანგარიშით. სინამდვილეში ჯერ არ ჩამოწერილა დებიტორი, საეჭოა, მაგრამ არ გავაყოლე ფინანსურ ანგარიშგებაში, აქტივებში ის დებიტორი და არ გავაყოლე მოგებაში ის შემოსავალი. გავასუფთავე ამით და ისე გავუშვი. შემდგომ პერიოდში თუ მე ასეთი რეზერვი მაქვს შექმნილი, დაიმახსოვრეთ, რეზერვი იქნება ყოველთვის მომავალი წლისთვის, მომავალ წელს რო გამოვიყენო იმისთვის. ასეთი რეზერვიდან ვახდენ დებიტორების ჩამოწერას. დებეტი 1415, კრედიტი 1410, აი ასეთი გათვლით. ამ დროს არ იცვლება არც აქტივი, არც შედეგი. ძალიან იშვიათია, როცა ჩამოწერილი დებიტორი მომიტანს უკან თანხას. თუ ასეთი რამ მოხდა, მაშინ აღვადგენ დებიტორს, დებეტი 1410,
კრედიტი 1415 ჩაწერით და ჩვეულებრივად მივიღებ თანხას მისგან. ეს არის თლიანად მთელი საკითხი, რაც შეეხება კრედიტში გაყიდვას. ანუ ჩვენ თლიანად ამოვწურეთ ეს თემა ამ ბუღალტრული ასახით. ახლა ბრუნდებით უკან და უღრმავდებით საკითხს. როგორ შეიძლება გაითვალოს ის რეზერვის თანხა? მარტო ამ საკითხს უღრმავდებით უკან, რომელიც გითხარით, რომ არ არის დამოკიდებული ბუღალტერზე მხოლოდ. შეიძლება სულაც არ იყოს ბუღალტერზე დამოკიდებული, იმიტომ რომ ცალკე იყოს საკრედიტო განყოფილება, გაყიდვების განყოფილება და ის ადგენდეს ამას, რამდენია აქედან უიმედო საეჭო და იქედან მოდიოდეს ბუღალტერთან ინფორმაცია, ან უკიდურეს შემთხვევაში ბუღალტერიც ჩაერთვება ამ პროცესში, ამის გათვლის პროცესში. საიდან უნდა ისარგებლონ? უნდა ისარგებლონ წინა გამოცდილებით ძირითადად. უნდა ისარგებლონ დაკვირვებით თითოეული დებიტორის შესწავლის შედეგად მიღებული ინფორმაცია. აქ იყო შეკითხვა. როგორ მივიჩნიოთ, რომ დებიტორი საეჭოა და უიმედოა? ასეთ შეკითხვა იყო. საეჭოების ხარისხი განმარტეთ ჩვენ რას ქვია საეჭო, ის არ არის უიმედო. არის მისგან კიდე იმედი ამოღების, ოღონდ გართულებულია. საეჭოთ მიიჩნევა დებიტორი, რომელიც ვადაში ვერ იხდის. ვადაში რომ ვერ იხდის, ახლა იმას თავისთავად ეჭვი უნდა გაგიჩნდეს იმაზე, იმიტომ რომ შეთანხმება ასეთი იყო. მაგრამ უიმედოა დებიტორი, რომლის ფინანსური მდგომარეობაა უიმედო. შეიძლება არსებობდეს სასამართლო გადაწყვეტილება, შეიძლება მოხდეს მისი ლიკვიდაცია, შეიძლება თვითონ ხელშეკრულება აღარ გაძლევდეს, იურიდიულად დოკუმენტი აღარ გაძლევდეს იმის საფუძველს, რომ ამოიღო, არასწორად აქვს შედგენილი ხელშეკრულება. აი ეს ბევრი რაღაც არსებობს იმასთან დაკავშირებით, როდის შეიძლება გახდეს უიმედო დებიტორი ან საეჭო. ყოველ შემთხვევისთვის ეს საკითხები ინდივიდუალურად უნდა იქნას გადაწყვეტილი საწარმოში. ამაზე სტანდარტი ვერაფერს ვერ გიპასუხებთ. შეიძლება გაკოტრებულიც კი იყოს კომპანია და იქაც კი არსებობდეს ამოღების შესაძლებლობა. გააჩნია გაკოტრების დროს რომელი რიგით ზიხარ იმ კრედიტორებში, ვინც ყავს მას. ანუ შეიძლება შენ გეკუთვნის ეს თანხა და ამოიღო კიდეც. ამიტომ ცალსახად ამაზე გადაწყვეტილების მიღება არ შეიძლება ითქვას რომელიმე ერთი დოკუმენტით. ანუ სწავლობ სიტუაციას და შენ თვითონ ადგებ, როდის არის უიმედო დებიტორი და როდის არის საეჭო. ჩვენ თქვით, ამისათვის შეიძლება გამოიყენოს საწარმომ, როცა საეჭო რეზერვს ადგენს, ანალიზის მეთოდი ან რეალიზაციის მეთოდი. ანუ საფუძვლად აიღოს წინა წლების გამოცდილება, რაც ჰქონდა გაყიდვებიდან რამდენ პროცენტს ვერ იღებდა და იგივე პროცენტული ოდენობით გათვლა გააკეთოს, თუ რაიმე არ იცვლება ამ პერიოდში, შეიძლება პოლიტიკა შეცვალა ამოღების და არ ეკარგება ახლა იმდენი, მაშინ შეამცირებს თუ არა და წინა წლების გამოცდილების მიხედვით შექმნის რეზერვს. ან ანალიზი გაუკეთოს დებიტორებს, ან დააჯგუფოს სიძველის მიხედვით დებიტორები და პროცენტულად ისე გამოთვალოს ეს. თუ კი იყენებს ანალიზის მეთოდს, ან რეალიზაციის მეთოდს, რატო ვიხილავთ ახლა ჩვენ ამ საკითხს? აქ თვითონ საეჭო ვალების რეზერვის გატარების დროს ციფრის გამოთვლა ხდება სხვადასხვანაირად. ამიტომ ვიხენებთ ვახსენებთ ამ მეთოდს ახლა. თუ კი რეალიზაციის მეთოდი მაქვს, აღსარიცხავი ინფორმაცია შეიძლება გავთვალოთ სხვანაირად და თუ კი ანალიზის მეთოდი მაქვს, შეიძლება გავთვალოთ სხვანაირად. ანალიზის მეთოდით, აი აქ მინდა მოგიყვანოთ ახლა, ანალიზის მეთოდით დაჯგუფებული მაქვს დებიტორები და სიძველის მიხედვით მაქვს დაჯგუფებული, რომ რამდენია თანხა, რომელიც აქამდეა გადაცილებული, ან აქამდეა ხანდაზმული, ესე მაქვს დაჯგუფებული. დაჯგუფებული დებიტორული დავალიანებიდან გარკვეული პროცენტული ოდენობით, რა ოდენობით, რაცაც მაძლევს ინფორმაციას წინა გამოცდილება, იმ ოდენობით გაითვლება რეზერვის ანგარიშზე საჭირო ნაშთის ოდენობა. ნაშთის ოდენობა. ჩვენ რა ვთქვით? 31 დეკემბრისათვის წლის ბოლოს, საანგარიშგებო პერიოდის ბოლოს, ეს ყველაზე ზუსტი გამონათქვამია, საანგარიშგებო პერიოდის ბოლოს ვახდენ საეჭო რეზერვების, საეჭო ვალების რეზერვის შექმნას. ანუ 1415 ანგარიშზე ვახდენთ მის დაკორექტირებას. ახლა ყურადღება მიაქცეთ ზუსტად ამ სიტყვას. დაკორექტირება ხდება. წაიკითხეთ თვითონ 1415 ანგარიშს სახელი რა ქვია? საეჭო ვალების მოთხოვნების კორექტირება ქვია.
ანუ თვითონ ანგარიშს ქვია კორექტირება. აი ამაშია ჩადებული ზუსტად ის არსი. ამ ანგარიშზე მუდმივად ხდება დაკორექტირება ინფორმაციის, ოღონდ მხოლოდ წლის ბოლოს ხდება ეს. ყოველი წლის ბოლოს დაკორექტირდება აქ ინფორმაცია. ესე იგი, თუ კი მე ეს პოლიტიკა მაქვს საწარმოში, რომ საეჭვო ვალების რეზერვს ვამუშავებ ყოველთვის ამ ინფორმაციას, მაშინ წლიდან წლამდე ამას არ ვეხები და ყოველი წლის ბოლოს მივალ და ვნახავ, რამდენი მაქვს აქ ნაშთი. და ახალ რეზერვს რომ გამოვთვლი, ციფრს რომ მივიღებ ან ანალიზის მეთოდით, ან რეალიზაციის მეთოდით გავითვლი ამ ციფრს, ამ ციფრს ავიღებ და ამ ციფრით ვახდენ იმ ნაშთის დაკორექტირებას. მიაქციეთ ყურადღება, ამიტომ ქვია ამ ანგარიშს საეჭვო მოთხოვნების კორექტირების ანგარიში. ესე იგი, წლის განმავლობაში რაც არ უნდა მოხდეს, მე ჩამოწერას ყოველთვის ამ ანგარიშიდან მოვახდენ დებიტორის ჩამოწერას, დებეტი 1415, კრედიტი 1410. თვითონ 1415-ზე ხომ ნაშთი კრედიტში უნდა მქონდეს. დიახ, კონტროლური ანგარიშია ეს და კრედიტში უნდა მქონდეს. და ამ კრედიტში არსებულ ნაშთს ხარჯავ მე ასე ვთქვათ დებეტით, როცა დებიტორებს ჩამოვწერ. ეს ნაშთი შეიძლება მომჩეს წლის ბოლოსთვის და შეიძლება მიმაკლდეს კიდეც. მე ხო აბსოლუტურად ზუსტად წლის დასაწყისში ამის გათვლა არ შემიძლია. ახლა ეს არავის არ შეუძლია წინასწარ აბსოლუტურად ზუსტად გათვალოს. ეს ხო ვარაუდია. აქედან გამომდინარე, შესაძლებელია წლის ბოლომდე ამ ანგარიშს გაუჩნდეს, ანუ დარჩეს საკრედიტო ნაშთი, ან გაუჩნდეს სადებეტო ნაშთი. საკრედიტო ნაშთი წლის ბოლოს მაშინ დარჩება, თუ კი შექმნილი რეზერვი ბოლომდე არ იქნა გამოყენებული, დააკვირდით, ანუ შევქმენი რეზერვი, მაგრამ ყველას ჩამოწერა არ დამჭირდა. თუ კი ყველას ჩამოწერა არ დამჭირდა, მაშინ დარჩება მას საკრედიტო ნაშთი. მაგრამ თუ კი ანუ ყველას ჩამოწერა თუ დამჭირდა, ნაშთი აღარ დამრჩება, ხო, 1415 ანგარიშზე. მაგრამ თუ კი იმაზე მეტის ჩამოწერა დამჭირდა, ვიდრე შევქმენი რეზერვი. მაშინ ყველა ჩამოწერა ხო ასეა, დებეტი 1415, კრედიტი 1410. მაშინ დებეტში უფრო მეტი ბრუნვა გატარდება, ვიდრე ნაშთია კრედიტში და თავისთავად ახალი ნაშთი სადებეტო გამოვა. ანუ 1415 ანგარიშზე. თუ წლის ბოლოს ნაშთი საკრედიტოა, ნიშნავს მომჩა რეზერვი და ყველა საეჭვო დებიტორი არ გამხდარა ჩამოსაწერი. აი ეს მანიშნებს, რომ მომჩა კრედიტში დამჩა ნაშთი. მაგრამ თუ კი დებეტში გადავიდა ნაშთი, ეს ნიშნავს, რომ არ მეყო რეზერვი. იმაზე მეტი დებიტორი ჩამოვწერე, ვიდრე შევქმენი რეზერვი. ანუ წინასწარ ბოლომდე ვერ გავითვალისწინე, ან მერე გაჩნდა ეს რისკი. და ამიტომ ნაშთი გამოვიდა სადებეტო. რას ნიშნავს ახლა სადებეტო ნაშთი? სადებეტო ნაშთი ნიშნავს, რომ დებიტორი კი ჩამოვწერე, როგორი გატარებით? დებეტი 1415, კრედიტი 1410. მაგრამ ხარჯებში არ გამიტარებია. ნახეთ, ხარჯში როცა ვატარებ, მაშინ იყო ასეთი გატარება. დებეტი 7460, კრედიტი 1415. დააკვირდით, ვთქვათ 10000 ლარი მქონდა ასეთი გატარებით. დებეტი 7460, კრედიტი 1415. გატარება იყო 10000 ლარის. ასეთი რეზერვი შევქმნი. მერე ჩამოვწერე დებეტი 1415, კრედიტი 1410, 10 კი არა, 15000 ჩამოვწერე. ესე იგი რა მოხდა? ხარჯში გატარებული არის მარტო 10000. და ეს 5000, რომელიც ჩამოვწერე, სინამდვილეში დებეტი 7460 და კრედიტი 1415-ზე 10 იყო, მარტო 15 არ იყო. ესე იგი ის 5 ხარჯებში არ არის ასახული. ესე იგი თუ კი 1415 ანგარიშს ნაშთი აქვს სადებეტო, ეს ნიშნავს, მე ჩამოვწერე იმაზე მეტი დებიტორი, ვიდრე აღიარებული მქონდა საეჭვოდ, ესე იგი აღიარებული მქონდა ხარჯში და ეს თანხა, რომელიც დებეტშია,
წლის ბოლოს უნდა გასწორდეს. ახალ რეზერვს რომ შევქმნი, ახალ რეზერვს, რასაც გავითვლი მე, უნდა მიემატო სადებეტო ნაშთი და ისე უნდა გავატარო ხარჯებში. ესე იგი, თუ კი ანგარიშ 1415-ს ექნება სადებეტო ნაშთი, ვიმეორებ, ეს ნიშნავს, რომ დებიტორი ჩამოვწერე, ოღონდ იმაზე არ მქონდა რეზერვი შექმნილი, ანუ ხარჯებში არ მქონდა გატარებული. სადებეტო ნაშთი ამას მანიშნებს. ახალ რეზერვს რომ დავაკორექტირებ, ახალს კი არ ვქნი, ძველ ნაშთს ვაკორექტირებ. ძველი ნაშთი მაქვს გადახარჯული. ამიტომ ახალ რეზერვს რომ შევქმნი, სადებეტო ნაშთი რაც მაქვს, ის თანხა ემატება ახალი რეზერვის თანხას და ერთიანად გატარდება. დებეტი 7460, კრედიტი 1415. ესე იგი, წლის ბოლომდე მე კიდეც რომ არ მეყოს 1415 ანგარიშზე შექმნილი რეზერვის თანხა, მე მაინც გავატარებ მას დებეტი 1415, კრედიტი 1410. ესე იგი, მაგ თუ არა მაქვს რეზერვი, ამომეწურა თუ არ ამომეწურა, მაინც ასე ვატარებ. ამის გამო შეიძლება დებეტში გადავიდეს ნაშთი. ესე იგი, მე მის დაკორექტირებას არ ვახდენ წლის ბოლომდე, ხომ შემეძლო, როცა არ მეყო ეს ნაშთი, მაშინ შემექმნა კიდე ახალი რეზერვი და გამეტარებია ხარჯში. ამას არ ვაკეთებ. ერთიანად ვახდენ წლის ბოლოს იმ გადახარჯული თანხის და ახალი რეზერვის შექმნას. ესე იგი, 1415 ანგარიში კორექტირდება მხოლოდ წლის ბოლოს. თუ კი ის გადახარჯულია და დებეტშია ნაშთი, ამ სადებეტო ნაშთიანად ერთიანად შეიქმნება ახალი რეზერვი. ახლა აი ამ მეთოდებს წინ ეს ახსნა გავუკეთე. ამაშია განსხვავება. მე გითხარით, ამ მეთოდებში არის განსხვავება თქო. რაც ახლა აგიხსენით, სადებეტო თუა ნაშთი, ორივე მეთოდის დროს გამოთვლილ თანხას ეს სადებეტო ნაშთი უნდა მიემატოს. ეს იქნება დაცული ორივე მეთოდში. გინდა ანალიზის მეთოდი გამოვიყენოთ, გინდა რეალიზაციის მეთოდი. ორივე მეთოდში სადებეტო ნაშთი მიემატება. ოღონდ, ახლა მეორე კითხვა გიჩნდებათ ალბათ. საკრედიტო თუა ნაშთი მომჩენია, ხო? წინა რეზერვი რომ შევქმენი, მომრჩა, არ გახდა ამდენი დებიტორი ჩამოსაწერი. თუ კი ნაშთი საკრედიტოა, მაშინ რეალიზაციის მეთოდს თუ გამოვიყენებთ, ამ ნაშთს ყურადღებას არ ვაქცევ. იყოს ის ნაშთი და რეზერვს, რასაც გავთვლი, იმ რეზერვს დავაკრედიტებ ჩვეულებრივად. ანუ დებეტი 7460, კრედიტი 1415-ზე გავატარებ რეალიზაციის მეთოდით გამოთვლილ თანხას. მაგრამ თუ ვიყენებ ანალიზის მეთოდს. ანალიზის მეთოდი მეუბნება, მე გავაანალიზე ყველა დებიტორი. და ეს თანხა, რომელიც გამოვთვალე, ეს თანხაა მხოლოდ საჭირო ამ დებიტორებისთვის. ამიტომ, თუ კი წინა ნაშთი მორჩენილი მაქვს რაიმე რეზერვში, ანუ ნაშთი მაქვს საკრედიტო, მაშინ იმ საკრედიტო ნაშთით ვამცირებ ამ თანხას და იმდენს გავატარებ. აი ეს განსხვავება ორ მეთოდს შორის. ესე იგი, ანალიზის მეთოდი ამ დროს დაჯგუფებული დებიტორული დავალიანებიდან გარკვეული პროცენტული ოდენობით გაითვლება რეზერვის ანგარიშზე საჭირო თანხის ოდენობა, რომელიც კორექტირდება რეზერვის ანგარიშ, რომლითაც კორექტირდება რეზერვის ანგარიშის წინა ნაშთი. აქ ახალი არაფერი არ მithქვამს. რეზერვის ანგარიშის წინა ნაშთი ყოველთვის წლის ბოლოს კორექტირდება. გინდა ანალიზის მეთოდი იყოს და გინდა რეალიზაციის მეთოდი. ესე იგი, ვაკორექტირებ ამ ნაშთს. და როგორ ვაკორექტირებ, იმაზეა საუბარი. რომელიც, ანუ ის წინა ნაშთი, რომელიც რო ვსაუბრობთ, ანუ წინა ნაშთი 1415 ანგარიშის. თუ სადებეტოა მიემატება ამ ციფრს, ახლა ავხსენით, სადებეტოა ნიშნავს, რომ გადახარჯვა იყო და არ იყო ხარჯებში გატარებული. ანუ ერთად უნდა გავატარო ახლა. გამოვთვალეთ თანხა, ვთქვათ, ახალი თანხა 7000. წინა სადებეტო ნაშთი მაქვს 2000. ანუ ხარჯებში არ იყო. ერთად 7000 პლუს 2000 მიემატება წინა სადებეტო ნაშთი და ისე გავატარებ ახლა. ხოლო თუ საკრედიტოა, მაგალითად სადებეტო კი არა, მომჩა რეზერვი, ანუ კრედიტში მაქვს 1000. ამ დროს 7000 ხომ მჭირდება ყველა დებიტორისთვის. დარჩენილი წინადან მაქვს 1000. 7000 გავაკლებ ამ 1000 და 6000 დავაკრედიტებ.
თუ 6000 დავაკრედიტებ, წინა ნაშთი ხო 1000-ია, 1000 მიემატება და 7000 გამომიო ბოლოში დაკრედიტებული. ესე იგი, თუ კი ანალიზის მეთოდია. წინა ნაშთს ვაკორექტირებ, რა თქმა უნდა, წლის ბოლოს, ის წინა ნაშთი თუ სადებეტოა, ანალიზის მეთოდის დროსაც ემატება ეს ციფრი და ისე დაკრედიტდება, ხოლო თუ საკრედიტოა, მხოლოდ ანალიზის მეთოდის დროს გამოაკლდება საკრედიტო წინა ნაშთი და ისე დაკრედიტდება. რეალიზაციის მეთოდი გახლავთ ამოუღებადი დებიტორული დავალიანებისათვის სრული ოდენობა გამოითვლება. ოღონდ აი რეალიზაციის მეთოდში შეიძლება სხვადასხვა ინფორმაცია გამოვიყენოთ რეალიზაციის. ეს შეიძლება იყოს ნეტო რეალიზაცია ან ნეტო კრედიტში რეალიზაცია. რას ნიშნავს ახლა ნეტო რეალიზაცია ან ნეტო კრედიტში რეალიზაცია? ჩვენ ხო გვაქვს 6100 ანგარიში. ეს არის რეალიზაციის მთლიანი ინფორმაცია, ხო 6100. მაგრამ ხომ გვაქვს 6120-იც. ეს არის უკან დაბრუნება და ფასდათმობა. ეს გასწორებაა, ხო? ნეტო რეალიზაცია არის 6100-საც გაკლებული 6120. მარტივია, ხო? ანუ სუფთა რეალიზაცია 6100-საც გაკლებული 6120. ჩვენ შეიძლება ავიღოთ და მთელი რეალიზაციიდან გავაკეთოთ პროცენტული გათვლა 6100-დან. ან გავაკეთოთ ნეტო რეალიზაციიდან, ანუ 6100-საც გაკლებული 6120. ამას თვითონ ირჩევს. ან რეალიზაციიდან სრულად კი არა, მარტო კრედიტში რეალიზაციებიდან. კრედიტში რეალიზაციის ინფორმაცია საიდან უნდა მოიპოვოთ, აბა თუ მეტყვით. დიახ, ესე იგი, ისეთი 6100-ები, რომელთანაც 1400 იქნება დებეტში. დებეტი 1400, კრედიტი 6100. აი ამ გატარებებით რაც მაქვს 6100-ებზე, ის არის კრედიტში რეალიზაცია. მაგრამ ხომ აქ პირდაპირი გადახდითაც, დებეტი 1100, 1200, ისინი არ არის კრედიტში რეალიზაცია. ანუ ინფორმაცია საიდან ავიღოთ? ეს უბრალოდ მოცემული აქვს, რომ შეიძლება ავიღოთ მთლიანი რეალიზაციიდან, შეიძლება ავიღოთ ნეტო რეალიზაციიდან, შეიძლება ავიღოთ კრედიტში რეალიზაციიდან. მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. საიდანაც არ უნდა ავიღოთ, რეალიზაციის მეთოდს ვიყენებთ, ხო? ანუ პროცენტულად შეიძლება გამოთვალოთ ის, რომელიმე ამ ციფრიდან. რეალიზაციიდან თქვა წინა გამოცდილებები მეუბნება, რომ რეალიზაციიდან ან ნეტო რეალიზაციიდან ან კრედიტში რეალიზაციიდან თქვა 3% იყო ამოუღებადი. ახლაც ვიღებ წლევანდელ რეალიზაციას და გამოვთვლი მის 3%-ს და აი ეს არის ჩემი რეზერვის თანხა. ახლა ჩვენ საუბრობთ, როგორ გავატაროთ ეს თანხა, თუ კი მაქვს რეალიზაციის მეთოდი. რა თქმა უნდა, გამოთვლილი თანხა აისახება რეზერვის ანგარიშზე აუცილებლად წლის ბოლოს. ის მხოლოდ იმ შემთხვევაში კორექტირდება, თუ ამ ანგარიშის წინა ნაშთი სადებეტოა. მაშინ მას მიემატება სადებეტო ნაშთი და ისე გატარდება. აი ამ ციფრს. მაგრამ თუ კი ნაშთი საკრედიტოა, ამ ციფრს არ ვეხებით და ამ ციფრს ვატარებთ მთლიანად. ესე იგი, სადებეტო ნაშთი თუ აქვს ანგარიშ წინა ნაშთი დარჩენილი სადებეტო. ასეთ შემთხვევაში ორივე მეთოდის დროს, ანალიზის მეთოდის დროს და რეალიზაციის მეთოდის დროს ორივე შემთხვევაში მიემატება ეს გამოთვლილი ციფრს და ისე გატარდება. საკრედიტო ნაშთი თუა, რეალიზაციის მეთოდის დროს არ ვაქცევ ამას ყურადღებას და პირდაპირ გამოთვლილ თანხას გავატარებ, ხოლო ანალიზის მეთოდის დროს საკრედიტო ნაშთს გამოვაკლებ და ისე გავატარებ.